უფასო სამედიცინო გამოკვლევები ქვემო ქართლში სამხარეო ადმინისტრაციის მხარდაჭერითა და მეტყველების განვითარებისა და კორექციის ცენტრის ლოგომედის ინიციატივით რუსთავში მეტყველების დარღვევების მქონე ბავშვთა უფასო გასინჯვა და დიაგნოსტირება განხორციელდა. სამედიცინო აქცია სკაუტურ ცენტრში გაიმართა პროცესს ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული პატა ხიზანაშვილი ადმინისტრაციის აპარატის სამსახურის უფროსის მოადგილესთან გიორგი ჭავჭავაძესთან ერთად დაესწრო. თამარ ლოლაძის სიუჟეტში ნახავთ. უფასო სამედიცინო გამოკვლევებით, რომელიც მეტყველების დარღვევების მქონე ბავშვთა უფასო გასინჯვას და პრობლემების ადრეულ დიაგნოსტირებას ისახავს მიზნად 61 პაციენტმა ისარგებლა. პაციენტებს მთელი დღის განმავლობაში 7 ლოგოპედი და 3 ფსიქოლოგი ემსახურებოდა. როგორც კვლევებმა აჩვენა, ბავშვებში ძირითადად ლოგონევროზი, მართმეტყველების დარღვევები და აუტიზმის შემთხვევები გამოვლინდა. ძირითადად მაინც მოდიან ისეთი დარღვევებით, როგორიც არის ლოგონევროზი, მართმეტყველების დარღვევები, თუმცა არის აუტიზმის შემთხვევებიც. ანუ იყო რამდენიმე პაციენტი აი ამ პერიოდისთვის, სადაც აუტიზმის დიაგნოზი სავარაუდოდ იქნება დასმული შესაბამისი სპეციალისტების მიერ. ძალიან ბევრს სჭირდება კვალიფიციური დახმარება. რა თქმა უნდა, ყველას არ აქვს საშუალება, რომ ჩავიდეს და მიიღოს კვალიფიციური დახმარება ქალაქ თბილისში. ამისათვის ისინი თვითონ ექიმები უნდა იმუშაონ ადგილებზე, გამოავლინონ დაავადება წინასწარ ეტაპზე და ამის შემდეგ უკვე ადგილობრივ მერიის შესაბამის სამსახურებთან ერთად ის კვალიფიციური ექიმები, რომლებიც აქ არიან, ისინი ჩაერთვებიან და ერთობლივი ძალით შეძლებენ, რომ ებრძოლონ ამ სენს. სამედიცინო აქცია დადებითად შეაფასეს რუსთაველებმა. მათი განმარტებით, მაღალკვალიფიციური მედიკოსების მიერ უფასო კონსულტაცია და დიაგნოსტირება აუცილებელია. მოსახლეობას უჭირს ყოველთვის ფასი გადაიხადო და მიხვიდე და თუ კი რამე მოგეცემ იმ საშუალება, რომ ბავშვს გამოიკლებენ და მე მიმართულებას მოგცევენ, აი რამ ხრივ უმკურნალოთ ბავშვს, რამ ხრივ მივაქციოთ ყურადღება. რა თქმა უნდა, მისასალმებელია. ამოვედი უბრალოდ პროფილაქტიკის მიზნით, პირველ კლასშია ბავშვი და მაინც მინდა რომ გავიგე ახლა ასეთი სპეციალისტები არიან ჩამოსული. რა ვიცი, გავასინჯო და ვნახოთ თუ გვეტყვია რაიმე პრობლემას, შემდეგ მივხედავთ. სამედიცინო აქციის დასასრულს ლოგომედის ხელმძღვანელი რუსთავის მერიის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელს დავით ჩაჩხიანსა და ადგილობრივ სპეციალისტებს შეხვდა. ეკატერინე ჭავჭავაძემ მათ კვლევის შედეგად მიღებული ინფორმაცია გააცნო. მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის სამომავლო გეგმები განსაზღვრეს. ლოგომედი ანალოგიური სახის კვლევას ქვემო ქართლის რეგიონში ეტაპობრივად განახორციელებს, რომლის ფარგლებშიც სპეციალისტები მომავალ კვირას გარდაბანს ესტუმრებიან.